ميخائيل ساقاشولي ساقورات غيموت كادا دوميس شسا خيب كانت خدفة موغوطو دو ساورغانيزاتيو شتابشي هاياك خيس سينازي ما نمد ارتتي ادميين دو صوتخالي جاشوي اكيدا بيخسار موريشولي ادميين بيزيز اخلا ما سيتاو ساق ما سيتاو ما تتاو تارچو وانيس دوو كيدن ما تستا سوخواز كادا مودي دا دالده كيت خوختان ارتاد شون ძალიან ახლოს ვართ ახლა მასთან და მე მოგიწოდებ ყველა მერთად შევძახოთ გადადეკი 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 ყოველდღიურად გავაგზავნებთ ამ ბრძოლას მანამ სანამ არ მივალთ არ მივა ლოგიკურ დასასრულამდე ეს ყველაფერი რაც დაიწყო 9 აპრილს საქართველოში წადი წადი მეტი რაღა უნდა გითხრათ, ყველაფერი ნათელია, აქ ვიცხოვრებთ. განცხადება რო შემოვა გადადგომაზე, ხო? აქეთ მოვიდეს და მე წავედი უკვე კარავში, აბა. კარგად ზანდებოდით. მოსახერხებელია ამ კარავში ბატონო. ძალიან, ძალიან. რამდენი ხანი იქნებით? ვიცით, საფუძვლიანად დავფუძდი, ავეჯის შემოტანა დავიწყე დღეს, ახალსახლობას აღნიშნავ და ბატონ სააკაშვილი სანამ ასე ვთქვათ არ მოაწერს ხელს გადადგომის განცხადებას აგერ შემოგვაწვდის კარავში, მანამდე ვიქნებით აქ.